Телекомпания и медиа утверждают, что в Германии декриминализуют детскую порнографию. Узнаем у прохожих в Тбилиси, правда это или ложь. Ткვენი აზრით, სიმართლეა თუ სიცრუე, ტელეკომპანია იმედის მტკიცება, რომ გერმანიაში დეკრიმინალიზაცია ხდება ბავშვთა პორნოგრაფიის. ჩემი აზრით სიცრუე, ანუ არ წარმომიდგენია ეგეთ რაღაც ხდებოდეს, მithmetes ეგეთ განვითარებულ ქვეყანაში. Და რა ვიცი, ანუ შეხება იმდენად არ მაქვს ახლა ევროპის ქვეყნებს, თან ვთქვათ მეცხოვრა ან რაღაც, მაგრამ საკმაოდ ბევრი ჩემი ნაცნობიც ცხოვრობს და ეგეთ რაღაცა ალბათ გავიგებდი იმათგანაც რა მომხდარიყო, ამიტომ არ მჯერა. სიმართლე გითხრათ, ამაზე არაფერი მსმენია, მაგრამ ესეთი რაღაცები ყველგან ხდება, ისე მგონია. არ ვიცი, აზრია ვარ. არ უყვებს საერთოდ მაგ კომპიუტერთა კომპანიას და არ ვიცი რაზე საუბრობენ და რაზე არ საუბრობენ. და რატო არ უყურებთ? Ну, რაღაც მიზეზებიდან გამომდინარე არ უყურებ. ამ იმაჩნია ეს ტელევიზია, ტელევიზია თამაზის სწორ ინფორმაციას აუცილებს. Вообще, вот. Телекомпания и медиа амбопс, что в Германии декриминализация ხდება ბავშვთა პორნოგრაფიის. Сицруя, то смартлес, თქვენი აზრი. Сицруя. Рато роткват. Кетхой. Мер гетквет, именно что мне არ მომისმენია, არ წამიკითხია, მაგრამ არ ამგონია ხა ბავშვთა პორნოგრაფია ისეთი სენსიტიური თემაა, რომ არ ამგონია, არ გინდა გერმანიაში, გინდა ბელგიაში, გინდა საფრანგეთში, ხა მაგის დეკრიმინალიზაცია რომ მოხდეს, ძალიან ეჭვიპარება. იქაც არსებობს რაღაც წითელი ხაზები, რომელსაც სახელმწიფო არ კვეთავს და არც საზოგადოება ეხა. ბავშვთა პორნოგრაფია, პედოფილიის გაправება, ეგეთი რამე არ არსებობს სოფლიოში. ჩემი აზრით, სიცრუე არის, რა თქმა უნდა, და რავი, პროპაგანდა არის, ალბათ რამეში აწყობს და მაგით.